ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რამდენად ციცაბო აღმართზე შეუძლია მანქანას ასვლა. ამიტომ ჩვენ, როგორც უკვე გითხარით, დავიწყეთ გრადუს ტესტების ჩატარება სხვადასხვა მანქანებზე და უნდა გავაკეთოთ ჩვენი ათეული. მოკლედ, როგორც უკვე შეგფირდით ერთ-ერთ ვიდეოში, დღეს გავტესტობთ ეს მანქანა და ვნახოთ რა შეუძლია. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი უკვე ჩინელი რუბიკონი გატესტილი გვყავს და თუ სწორად მახსოვს 48 გრადუსი არის მის შედეგი. ვნახოთ ეს აჯობებს თუ არა მას. დავიწყოთ. ავწიოთ ეხლა მე უკვე ზეპირად ვისწავლე ამ გრადუსების, ეხლა მე მგონი იქნება 48. ეგ არის 48 გრადუსი. ძალიან მარტივად. უკან არტყმა მაინც დაიწყო. 50 გრადუსი. მე მგონი საკმაოდ მარტივად ეს 50 გრადუსიც 52 არის ზუსტად. აი ამას მე დავიბრალებ იქნებ, ზედმეტი გაზი მივეცი. ავიდა. ხო, 53-ზე დავაყენე, მაგრამ იმედი აღარ მაქვს. ავიდა ხალხნო, გავაგიჟდები. 52 და ჯერჯერობით იკავებს პირველ ადგილს.